לצד הסמיגה חמת חול עוד גוגי תנועס אין נג'וש איש וחלי יפרה למוגך סדבוי גיליה לסה סדבוי גיליה לסה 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 פרבה לחלצה ის ქართული სული შეგენარჩუნებული დიდრაუციებელია და იცი იყო პერიოდული ზოგ ცხენოდა რომ რაღაც ქართულს ფეროდა და იყო მომენტრო სირცხვილი იყო რომ გერდერა ქალაქური ქართული ხალხური ამიტომ გისურვებით რომ არასოდეს არ შეგცხვილოთ რომ ხართ ქართველები და მღერი ხართ ქართული ეს იქნება საგალობელი ეს იქნება ქალაქური თუ ეს იქნება რეტრო თუ ეს რაც არ უნდა იყოს და რომელიც იქნება ქართული მე ვფიქრობ რომ მოდა ვიდის მოდის რაღაცა სტილი შემოდის მაგრამ ლეიტმოტივად არ რჩება საქართველოსში და მაინც ჩვენში არის ლეიტმოტივი მაინც ქართული და რაც დაგილოცავთ გზას წინსვლა და წინსვლა ციდან ცვივა პანდელი საპირუზის ფერია მოგეფერო მინდა მაგრამ სვისი ხარდაცნელია აბა კარგად იყავ აბა